ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა, ჩინური ინვესტიციების დინამიკა და ძირითადი მიმართულებები პარტნიორობის კუთხით, როგორც მოგეხსენება, საპარტნიორო ფონდი და დავით საგანელიძე ჩინეთიდან დაბრუნდნენ, ჩინეთიდან და კორეიდან, უფრო სწორად, შესაბამისად ვისარგებლებთ შემთხვევით და შემოგთავაზებთ საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან დავით საგანელიძესთან საკმაოდ საინტერესო და დინამიური ინტერვიუს პირველ ნაწილს. ბატონ დავით, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დავიწყოთ ჩინეთში თქვენი ვიზიტით, ჩვენი საუბარი ამ შემთხვევაში კონკრეტულად პოტენციური ინვესტორი რეზულტატები და ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ. კონკრეტულად შეგვიძლია თუ არა უკვე შევაჯამოთ ჩინეთში თქვენი ვიზიტი და გარკვეულწილად რაღაც რეზიუმე დავსახოთ ჩვენს დღევანდელ დიალოგში. პირველ რიგში სადრო დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხედავ რომ ძალიან კარგი გადაცემა გაქვთ, საინტერესო და ფიქრობ რომ საზოგადოებას სჭირდება ინფორმაცია ეკონომიკაში არსებული სიტუაციის შესახებ, ამიტომ თქვენი გადაცემა ალბათ წაადგება ძალიან ბევრს. გმადლობთ, რომ მაქვს პატივი ვიყო თქვენ გადაცემაში. ჩინეთით რახან ვიწყებთ? მაშინ დავიწყებ ბოლო ვიზიტით. ზუსტად მომიწია საკმაოდ დიდი პერიოდი, თითქმის 20 დღე ჩინეთში და კორეაში ყოფნა. და ვიყავი ფაქტიურად სამი დელეგაციის ხელმძღვანელი პარალელურად. ეს ერთი იყო ჩინეთის მართველი პოლიტიკური პარტიის მოწვევით, ჩვენი 10-კაციანი დელეგაცია სამ ქალაქში იმყოფებოდა, სადაც ჩვენ გავეცანით ჩინეთის როგორც ეკონომიკურ წარმატებებს, დიდ კომპანიებს, ასევე იმ ძირითად მიმართულებებს, სტრატეგიას, ასაც ჩინეთის მართველი პოლიტიკური ძალა და თავრობა ანვითარებს, განსაკუთრებით იმ მიმართულებით, რასაც ჰქვია ჩინეთის პრეზიდენტის ში ჯინპინის მიერ ინიცირებული პროექტი ერთი გზა ერთი სარტყელი. ფორმულებს თქვენ ახსენეთ. ახლა კონკრეტულად შეიძლება თუ არა ითქვას, რომ დღეს გვაქვს სურათი, რომ კონკრეტული ინდუსტრიებით არის დაინტერესება და აი მაგალითად სიტყვაზე უკვე არის განხორციელებული ჩინეთიდან კონკრეტული ინვესტიციები თქვენს მიერ ნახსენები პარტნიორების მხრიდან, პარტნიორების ეგიდით უბრალოდ. აი ამ კუთხით გვაქვს თუ არა გარკვეული რეზულტატები? მაგალითად ერთს გეტყვით, ახლა ინვესტიცია ბზანეთ ჩვენი პარტნიორების კომპანია CFC ჩინურად ხუასინი, ეს არის ოფიციალურად დარეგისტრირებული როგორც შანხაის ნომერ პირველი კომპანია და ხუთეულში შედის ჩინეთში. კომპანია სხვადასხვა მიმართულებით დივერსიფიცირებულ ბიზნესს აწარმოებს და განსაკუთრებით ენერგეტიკის სფეროში არიან, თუმცა ძალიან ძლიერები არიან ისინი ამავე დროს სოფლის მეურნეობის ინდუსტრიის სხვა დარგებში, ზოგადად ეკოლოგიურ პროექტებში და ასე შემდეგ. მათ საქართველოში, აი ჩემი ყოფნის პერიოდში ზუსტად, ბატონი გიორგი გახარია ბრძანდებოდა და შესაბამისად ხელი მოეწერა დოკუმენტს 75% ფოთში არსებული თავისუფალი ეკონომიკური ზონის ამ კომპანიამ შეისყიდა და შეისყიდა იმ პირდაპირი ამოცანებით და პროგრამით, რომელიც განხორციელებას ის აპირებს ჩვენთან ერთად თვითონაც, რა თქმა უნდა, და ბევრ პროექტში ჩვენ ჩავერთვებით. თავისუფალი ეკონომიკური ზონა ზღვისპირას, ეს ნიშნავს სწორედ მაქსიმალურად მოიზიდო როგორც აღმოსავლეთის, მარტო ჩინეთს არ უგულისხმობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე კორეაზეც მექნება საუბარი, ვისაუბრობ ვიეტნამზეც და მონღოლეთზეც და ასე შემდეგ, აღარ ვისაუბრობ ყოფილ საბჭოთა კავშირის შუა აზიის რესპუბლიკებთან და ქვეყნებთან. ასევე ევროპული კომპანიები აქეთაც მუშაობთ ჩვენ ახლა ესპანეთთან, იტალიასთან და მოდი. ბატონო, აი ევროპის ეგიდითაც აუცილებლად კითხავს, თუმცა აქვე თქვენისნებად გამოყოფთ და რახან თქვით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტიცია ეს არის სწორედ რომ აი ეს თავისუფალი ეკონომიკური ზონა, უზარმაზარი ინვესტიცია ჩაის ინდუსტრიაში, რომელიც არსებობს. კი ბატონო, აი სოფლის მეურნეობის თემაზე აუცილებლად ძალიან დიდი პროექტი, ხო, ყველაზე დიდი პროექტი აზიიდან ნენსკრა, ოღონდ კორეულია, მილიარდიანი პროექტი, რომელშიც ასევე ჩვენი ფონდი მონაწილეობს და რამოდენიმე მსხვილი პროექტი, რომელსაც ჩვენ დაწყებული გვაქვს უკვე იქამდე, რომ ფესიბილიტი სტადიის გაკეთებულია, ბიზნეს პროექტის გაკეთებულია, ჩვენ ახლა თანადაფინანსების მოდელებს ვიმუშავებთ რამდენიმე პროექტზე და ის უდიდესი შედეგი, რახან ჯერ ბიზნეს ნაწილზე ვსაუბრობთ, რომელიც იყო კომპანია სინოშუართან. სინოშუარი ეს არის ჩინეთის ექსპორტის განვითარების და დაზღვევის სახელმწიფო კომპანია, ერთადერთი. კი ბატონო, აი საპარტნიორობის შტრიხები გაეროთ. ერთადერთი ბატონო სინოშუარზე გეტყვით. სინოშუარი არის ის კომპანია, რომლის გარეშეც ვერცერთი ჩინური კომპანია ვერ გადის ქვეყნის გარეთ, ინვესტიცია ვერ გააქვს, ერთი ცენტიც კი თუ არ იქნა ამ კომპანიის მიერ ხელმოწერილი და ნუ შემდგომ დაზღვეული. 4.5 ტრილიონი ამერიკული დოლარი აქვს ამ ეტაპზე ამ კომპანიას ქვეყნის გარეთ მარტო ჩინური კომპანიების დაზღვევაზე გაცემული და კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი, მოგეხსენება თქვენ, კონდათ ინფორმაცია ალბათ ცოტა ხნის წინ მზადდებოდა თბილისში, ჩვენ ახლა 21-ში ხელი მოვაწერეთ მათ სათაო ოფისში
საპარტნიორო ფონდსა და სინოშუარს შორის არსებულ ხელშეკრულებას გავწვით მემორანდუმს უკვე, სადაც პარტნიორობთ და განსაკუთრებით რეგიონულ პროექტებში, სადაც არამარტო საქართველოში, რეგიონში ჩინური კომპანიები ფიქრობენ და გეგმავენ ინვესტიციებს, რომელმაც უნდა გაიაროს სინოშუარი, სინოშუარის კონსულტანტი ამ შემთხვევაში და პარტნიორი ვიქნებით ჩვენ და შესაბამისად ჩვენი რეკომენდაციებით და ჩვენი ვთქვათ პოზიციების გათვალისწინებით სინოშუარი იმუშავებს. ეს ძალიან სერიოზული მიღწევაა. ბატონ დავით, ერთ პარალელს გავავლებ. ანუ სინოშუარი არის ერთ-ერთი უმსხვილეს გიგანტი, შეიძლება ითქვას, მთლიანად სოფლიოში აღმოჩნდა ყველაზე დიდი. კი ბატონო. ერთი სახელმწიფო კაპიტალის დაზღვევის კუთხით და მეორე იგივე ექსპორტის ხელშეწყობის კუთხით. და აქვე მცირედი პარალელი მინდა გავავლო თქვენის ნებართვით. ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტო, რომელიც საპარტნიორო ფონდის კონტექსტში არის და იგივე ვთქვათ იტალიური საკონსულტაციო კომპანია უწევს ძირითადად საკონსულტაციო ასპექტებს, მაინტერესებს, აი იგივე კონსულტაციის ჭრილში ჩვენ მივიღეთ თუ არა გარკვეული რეკომენდაციები იგივე ჩინეთის უმსხვილესი ორგანიზაციისგან. დავიწყებდი იმით, რომ ჯერჯერობით ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტო ჯერ არ არის შექმნილი ჩვენ საპარტნიორო კონცეფციას კონცეფცია კი ბატონო, ჩვენ ეს კონცეფცია შემუშავებული გვაქვს, შეტანილია მთავრობაში გარკვეული რეკომენდაცია, ცოტა გახანგძლუ და პროექტი, მაგრამ მე მესმის, იმიტომ ძალიან სერიოზული თემაა, ძალიან ბევრი დეტალი და ნიუანსია გასათვალისწინებელი, პარლამენტმაც უნდა განიხილოს. აქვს რეკომენდაციები სავალუტო ფონდის თუ მსოფლიო ბანკის თუ ბევრი სხვა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების გავითვალისწინებ. იმედი მაქვს, რომ ალბათ ბალე ამუშავდება. კი ბატონო, აი ჩინური ხარის კონსულტაციები. აქ იტალია ახსენეთ, იტალიურ საჩესთან აგვაქვს ჩვენ ურთიერთობა, ეს საჩე დაახლოებით ანალოგიურია იტალიაში და იტალიური საჩეს დაზღვევით და დაფინანსებით უკვე რამდენიმე პროექტი საპარტნიორო ფონდმა განახორციელა საქართველოში. რაც შეეხება ჩინეთთან, სინაშუათან, სწორედ ამაზე, აი ჩვენი კონტრაქტის ერთ-ერთი თავი არის ზუსტად საკონსულტაციო. ზუსტად საკონსულტაციო. ჯერჯერობით არ დაგვიწყია, მე თქვენ მოგახსენეთ, რომ ახლა 21-ში მოეწერა ხელი, თუმცა უკვე სამუშაო ჯგუფები როგორც საპარტნიორო ფონდისგან, ისევე სინოშუარისგან უკვე შექმნილია და სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა იგეგმება ნოემბრის პირველ დეკადაში, სადაც ჩვენ ზუსტად დავიწყებთ იმათ, რომ როგორი რეკომენდაციებით, როგორი მიმართულებებით, განსაკუთრებით აღმოსავლეთის კომპანიების მესმის. ბატონო დავით, ახლა თქვენ ბრძანეთ იგივე თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ჭრილი. ძალიან საინტერესოა, როდესაც ხდება ფოთის დატვირთვა ამ მიმართულებით. უკვე ჩვენ გვაქვს რეზულტატი, რომ დაახლოებით 20-ზე მეტი ჩინური კომპანია წარმოდგენილი ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი, მათ შორის თქვენი ვიზიტების ჭრილში, ჯაჭვური რეაქციით მიემება ერთმანეთს. მე მინდა კითხოთ ზოგადად ლოჯისტიკური თვალსაზრისით. შეგვიძლია თუ არა უკვე დავიანგარიშოთ და უკვე მომავლისთვის დავსახოთ, აი ეს ყველაფერი კონკრეტულად თქვენი ვიზიტები უკვე რა ასახვას პოვებს, მათ შორის თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ოპერირებაზე, ეს ერთი, მეორე უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ეს რკინიგზის დატვირთვა და რეალურად იგივე აზიიდან და მათ შორის ჩინეთიდან წამოსული ტვირთებია. აი ამ ჭრილში შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ გარკვეულ მოლოდინებზე, რაც შეიძლება, რის წინაშეც შეიძლება დავდგეთ მთლიანი ლოჯისტიკური ხაზი. მოლოდინები, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია, თუმცა ამ მოლოდინებს ჭირება კონკრეტიზაცია. და მეც გეტყვით, რომ ჩვენ საერთოდ მიჩეულები ვართ იმას, რომ რაღაც აი უცებ, რაღაც დაიწყება პროცესი და აბა ერთ თვეში და ორ თვეში გვიდა შედეგი. სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება, მით უმეტეს ისეთ გიგანტ ქვეყნებთან და გიგანტ პროექტებზე, რომელიც როგორც ჩინეთი და როგორც ჩინური პროექტები ზოგადად. ძალიან მნიშვნელოვნათა და დაკონკრეტება გასაკეთებელი იმ დიდ პროექტში, ასაც ერთი გზა ერთ სატყელი ქვია. დღეს ამ პროექტში მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყანა ცდილობს, რომ როგორმე მოექცეს, როგორმე თავისი როლი და ფუნქცია განსაზღვროს. საქართველოს როლი და ფუნქცია ჯერ კონკრეტულად განსაზღვრული არ არის, ახლა ამას ავტოგრაფობ გეუბნებთ. კარგია, რომ ჩინეთის ხელისუფლება პროექტი, რომელსაც ახორციელებს ჩინეთის სახელმწიფოს განვითარებისა და პროგრესის კომიტეტი, რომლის უშუალო ხელმძღვანელობით ხდება ეს პროექტი, მე მქონდა ამ კომიტეტის ხელმძღვანელთან ადრე და ეხლა ამ ვიზიტის დროს ჩვენ დელეგაციას მის ვიცე-პრეზიდენტთან, კომიტეტის ვიცე-თავმჯდომარესთან უბრალოდ შეხვედრა და იმ ჯგუფთან, რომელიც აი ამ პროექტებს ახორციელებს და მე ხუმრობით მას ასეთ საკითხიც დაუსვი, რომ თუმცა მან განაცხადა, რომ მათ უკვე სამი პროექტი შეიმუშავეს კონკრეტული ერთიგზაერთი სარტყლის სამ ქვეყანასთან, თუ როგორი უნდა იყოს ამ ქვეყნებში მასშტაბები, მოცულობები, კონკრეტულად რომელი ინფრასტრუქტურული თუ საწარმო ინდუსტრიული მიმართულებები უნდა იყოს განვითარებული, რა მოცულობის ინვესტიციები უნდა გახორციელდეს.
მუტყარი რომ ალბათ თუ შემდეგი საქართველოს არ იქნება ხუროვეთ მე-4-დან არ გავალ მანამ სანამ ამაზე პასუხს არ მივიღებთ. მინდა გითხრათო ჩემ და საქართველოს მეორე დღეს ამაზე მივიღეთ დადებითი პასუხი, იმიტომ რომ მე ამ დღეებში მექნება უკვე ჩვენი თავრობის ხელმძღვანელთან შეხვედრა და საუბარი რომ შეიქმნა სპეციალური ჯგუფი ელოდებიან უკვე ჩვენგან იმას რომ ჩვენი მოსაზრებები მოისმინოთ ზუსტად დაასწრო როგორ ფიქრობთ. მე ხაზი გაუსვი ბატონი პრემიერის ბატონი გიორგი კვირიკაშვილის ერთ-ერთ გამოსვლას როცა მან განაცხადა რომ 2020 წლამდე თავრობა გეგმავს დაახლოებით 10 მილიარდზე მეტის ინვესტირებას მარტო ინფრასტრუქტურულ პროექტებში და უთხარი კიდეც რომ ეს შეიძლება არ იყოს საკმარისი იმ ხედვიდან რომელ ხედვასაც უყურებს ჩინეთი და რამდენად შეგვიძლია ჩვენ იმედი გქონდეს რომ ამ დაფინანსებებით მე მხედველობაში მაგ აზიის ინფრასტრუქტურის განვითარების ბანკი, ინტერნეტის განვითარების ბანკი და სხვა და სხვა საფინანსო ინსტიტუტები. ძალიან კარგია, ასე შეიძლება დახმარებები რა შეიძლება იყოს გრანტების სახით, კრედიტების სახით, გრძელვადიანი თქვათ სხვადასხვა ინვესტიციების სახით, რომელმაც უნდა დაგვანახოს ჩვენ ზუსტად და დაგვიკონკრეტოს რომ რობელი მიმართულებები რომ პორტი ამოცულობით კინიგზა როგორი ჩქაროსტული ეხლა არა საპრეთო გადაზიდვების რა მასშტაბებზე უნდა ვიფიქროთ პორტები დატვირთვა როგორი უნდა იყოს ამის კონკრეტიზაცია ამ ეტაპზე უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ეს კიდე უფრო მნიშვნელოვანი ფუნქცია და როლს არინჭებს ქვეყანას უკვე ევროპული ქვეყნების. რა თქმა უნდა, ევროპის უკვე რეგიონის ქვეყნების. კითხავს, თუმცა მე მგონია რომ ძალიან კარგად და ლოგიკურად მიუყვებით ჩვენ დიალოგის ჯაჭვს, რასაც ქვია ჩინეთთან ურთიერთობა. აზიის ინფრასტრუქტურული ინვესტიციების ბანკი ახსენეთ, უკვე რამდენიმე წელია რა საქართველოს არა მარტო ერთ-ერთი წევრი, არამედ დამფუძნებელი ქვეყანაც არის რეალურად ამ ორგანიზაციის და შესაბამისად მინდა გითხოთ აი ამ ეგიდით, აზიის ინფრასტრუქტურული ინვესტიციების ბანკის ეგიდით, განხორციელებული პროექტების დინამიკა გვაქვს თუ არა დღეისთვის გარკვეული რეზულტატები, რა თანამშრომლობის ვექტორები გაევლო იგივე თქვენი ვიზიტის ჭრილში და რეალურად რას უნდა რა ბენეფიტებს უნდა ეღოთ ჩვენი ქვეყანა. სწორედ ზანეთ აზიის ინფრასტრუქტურის განვითარების ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელი საქართველოა, ბანკი რომელიც მოიხსენება ფაქტურად 3 წლის წინ შეიქმნა და მისი პრეზიდენტი საქართველოსი არჩეული, ეგ ძალიან კარგი დამწყება. სხვათაშორის მე ბანკის პრეზიდენტს უთხარი კიდეც შეხვედრაზე რომ ალბათ ბანკისთვის ყველაზე ძვირფასი პიროვნება ვარ რა კუთხით რომ ორი კალაბი რომელიც ერთით ხელმოწერა მოხდა ბანკის დაფუძნების და მეორეთი პრეზიდენტის არჩევის ორივე კალამი მე მაქვს და ეს კალამი ეს საპატიო ადგილასა ძალიან ჩემს კაბინეტში ასეთი საუბარიც ჰქონდა ჩვენ ერთ-ერთ წინა შეხვედრაზე რომ სამ პროექტი რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ვთქვათ შეარჩევს ზათარი ბანკი პირველ ეტაპზე დააფინანსოს ერთ-ერთი მათგანი არის სწორედ აი ეს ურთულესი გზა რიკოტზე რომლის პროექტირება კეთდება და ასე შემდეგ და ამის დაფინანსებაზე ბანკი მზადყოფნას გამოთქვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ახლობით მილიარდის მოცულობით. და კიდე ორი პროექტი, რომელიც დაზუსტებული ჯერჯერობით არ არის, ამიტომ არ ვიცებ ჩემ თავისუფლებას, რომ წინასწარ ვისაუბრო, მაგრამ აი ამ გზის მონაკვეთზე გადაწყვეტილება ფაქტურად მათ თეორიული მიღებული აქვს, უბრალოდ დეტალიზაცია გაკეთდება და იმედია ძალიან აქტიურად ჩაერთვება, მაგრამ ეს მხოლოდ პატარა ნაწილია. ეხლა არის თემა რომ თქვათ კი ბატონო შეიძლება შენ მიიღო ძალიან გრძელვადიანი ძალიან დაბალ პროცენტიანი დაკრედიტება ძალიან მნიშვნელოვანია როცა თვითონ ინვესტიციები ჩებოდიან ანუ არ არის მხოლოდ ის რომ IPC კონტრაქტს იგებს რომელიმე ჩინური კომპანია და დამკვეთი სახელმწიფოა აქ ტენდერებია არა მარტო ის რომ თქვათ შეიძლება თვითონ იყოს თქვათ თანხის მომდანი არამედ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ თვითონ მან განახორციელოს თავის საკუთარი ინვესტიციები. ჩვენ ძირითადად ახლა ჩვენი ფონდი ამიმართულებით მუშაობთ. ისაც სახელმწიფოს დარგობრივ სამინისტროებს აქვთ ენერგეტიკაში იქნება ინფრასტრუქტურაში სხვა მიმართულებით. ეს ის თემებია, რომელსაც სახელმწიფო ძალიან გეგმაზომიერად და მიზანმიმართულად ახორციელებს. ჩვენი ამოცანა არის პირდაპირ ინვესტორების ფონდი. მოცა ინვესტორი ამოსო მე შევდივარ დეფ ამ წარმოებაში ამდენ თანხას საპარტიო ფონდი მასთან თანაპარტიონი ხდება თანამონაწილე გარკვეული თანხით ჩვენ მაქსიმალურ შეიძლება 49%-იან ზღვარზე ავიდეთ თორე ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ ბევრად უფრო პატარა პროცენტს თავარია ჩვენი მონაწილეობა მათთვის იყოს გარკვეული გარანტი საქართველოსი ყოფნის და ასეთი მოზიდული ინვესტიციები, ასეთი სტრატეგიული პარტნიორების შემოღვანა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. არის დარგები, რომელსაც შენ თვითონ ვერ განახორციელებ და ვერ განავითარებ, თუ ამ დარგის პროფესიონალი არ იქნა თვითონ მენეჯმენტში, ამ
კერძო რობენიმე ბიზნესის განვითარება. ხო, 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 ინტერესი საქართველოსადმი დიდია და სწორედ ამის გამო საბარდიონო ფონდი მაქსიმალურად ცდილობს არ შევიდეს ამ სფეროში პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანაა უფრო ის რომ დარგები რომელიც განვითარება სახელმწიფო სჭირდება და სადაც არ ჩანან ინვესტორები და არ არის სურვილი შიდა ბიზნესის ამ სფეროში შესვლის, იმიტომ რომ სტარტაპებია, არ არის გამოცდილი სფერო, რისკები უფრო დიდია, ჩვენ აქ შევიდეთ და აქ მოძებნოთ პარტნიორები, ვიდრე სადაც კონკურენცია დიდია. ენერგეტიკის სფეროში დღეს დიდია კონკურენცია როგორც შიდა ინვესტორებისაგან, ასევე გარე ინვესტორებისაგან, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ამ ბაზარზე ნელ-ნელა გამოვიდეთ, თუმცა ყველაზე დიდი პროექტი საპარტიო ფონდსა საერთოდ იყო საქართველოს ინვესტიციები, სწორედ ჩვენთან ერთად უკვე კორეული კეივოტერსის პროექტია, სადაც მილიარდიანი პროექტია, მე უკვე კორეაში მათი მოწვევით გახდით სამის განმავლობაში. ათვე მოდი ერთს ვიტყოდი, ერთს დავამატებ, მნიშვნელოვანი თემაა, სანდრო. მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით საპარტიო ფონდის პორტფელი საინვესტიციო არის დაახლოებით 2.5 მილიარდი. 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი, მინდა გითხრათ და ყველაზე მნიშვნელოვანი ის აქ ამ ნაწილში ის არის, რომ ჩვენ მე ინვესტირებულია დაახლოებით 300 მილიონი. ანუ რითი თქმა მინდა, რომ თითოეულ ჩვენ დოლარზე დაახლოებით 7-8 დოლარის მოზიდვა შევძელით ჩვენ პროექტებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ის როცა შემოდის ინვესტორი, მას თუ არ აყავს ქვეყანაში შიგნით პარტნიორი, მისთვის ცოტა რთულია, იმიტომ რომ მაინც უცხო გარემოში შემოდის, ქვეყანაში შემოდის, რისკებს ხედავს როგორც პოლიტიკურს გარკვეულად, ასევე ეკონომიკურს, ასევე გარკვეული რყევები არსებობს. მითუმეტესაც ჩვენი ვალუტა გვაქვს და ამ ვალუტაზეა ბევრი რამ დამოკიდებული და ამ ვალუტის რყევებზე, ხო? და ამ დროს ჩვენი თანაარსებობა რომელიმე კონკრეტულ ბიზნესში ეს მათთვის გარანტია, ასე თუ ჩვენ უქმნით მათ ამის კომფორტს, როიტყვიან და ის რომ 1 დოლარზე 7-8 დოლარი მოიზიდო გარედან, ეს ძალიან მნიშვნელოა, ეს არის ჩვენი ყველაზე მთავარი ამოცანა. ბატონო დავით, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამართულად საუბრობთ უკვე ჩინურად. შესაბამისად, გამოგახსენოთ. მაინტერესებს როგორ იქნება დიდი მადლობა ჩინურად. ძალიან მადლობა. სისი. სისი, საინტერესო ინტერვიუსთვის. სისი. ბატონო, უღმესი მადლობა.